ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00 წუთზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. მსოფლიო ჩემპიონატი და ქართულ ფალავანთა შედეგები დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმრებს დავით ბედინაძე და გიორგი გოგჩელძე. საქართველოს ბერძნულ რომაურ და თავისუფალი სტილით მოჭდავე ჭაბუკთა და ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელები. შემოგვიერთით 240-11-92-240-80-92-92 კითხვა და მოსაზრება ჩვენ რადიო 1 წერტილი ჯიზე გამოგვიგზავნეთ, გვისმინეთ და ჩვენთან ერთად გაიხსენეთ ამ ორი ლეგენდარული ფალავნის ასპარეზი, რომელიც მართლაც რომ ტრიუმფით და წარმატებით მიმდინარეობდა. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 10 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ფაქტიურად 4 დღის განმავლობაში ჩვენი დედაქალაქი მსოფლიოს ჩემპიონატს მასპინძლობდა. ეს იყო ჭაბუკთა ნაკრების ასპარეზი და მოდით შეაფასოთ ორივემ როგორი იყო. დავით, მოდით თავდაპირველად თქვენ ბრძანეთ, თქვენი შეგირდების გამოსვლა და შედეგით რამდენად კმაყოფილი ხართ. მოგესალმები ელენე, მიესალმები სმენერს. რაც ეხება გამოსვლას, ჭაბუკთა ნაკრებმა ბერძნულ რომაულ ჯილდოში ავიღეთ 2 ოქრო. მაგრამ რა თქმა უნდა მეცველოდით წვრთნელების უყველა, ცოტა რაღაც ხელი შეგვეშალა შედეგთან დაკავშირებით, მაგრამ საერთო ჯამში და ძალიან ყმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ 2 ოქრო უდიდესმა ქვეყნებმა ვერ მოახერხეს წაღება ჩვენი ქვეყნიდან, მხოლოდ ორმა ქვეყანამ აიღო 2 ოქრო და ეს არის ერთი ირანი და მეორე საქართველო. და რა ვიცი, მინდა მიულოცოს უყველას ეს დიდი გამარჯვება ამ პატარა ბიჭების, ჭაბუკების, მთლიან საქართველოს და თვითონ მათ ბიჭებს, მშობლებს, ოჯახის წევრებს, ნათესავებს და რა ვიცი ასე შემდეგ. გიორგი, მოდით ბრძანეთ თქვენი შეგირდის შესახებ. ფაქტიურად თქვენი შეგირდი მირიან მაისურაძე არის ის ფალავანი, რომელმაც ოქროს მედალი დაისაკუთრა და რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც პირადი შეგირდი ხდება უკვე ჩემპიონთან საკუთარ კედლებში, საკუთარი მშობლის, გულშემატკივრის და კომაკის თანდასწრებით. მიესალმები პატრიციონს ფენელებს. მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის. Ну, რაც ეხება იმ ფაქტს, რომ რამდენად მნიშვნელოვანი და გასახარი ფაქტია ჩემთვის და ისე თამამად და პასუხისმგებლად შემიძლია განვაცხადო, რომ ალბათ ერთ-ერთი და განუმეორებელი შეგრძნება იყო გუში, რაც დაემართა და დღემდე ისე მაგეიფორიაში ვარ. ალბათ ჩემი წარმატებით არ მიხარია მე ისე აი ესე, როგორც და რა სიხარულით მე გუშინ განვიცადე. ну, რა თქმა უნდა, ახლა საქართველოსი უფრო მეტი პასუხისგებლობა შეესაკუთარ ქვეყანაში, რო გიწევს ესე შეჯიბრზე მონაწილეობის მიღება ამ ახალგაზრდა სპორტსმენმა. ძალიან ესეთი ხასიათი გამოავლინა და ბევრი კარგი თვისება დაგვანახა ჩვენს, ჩვენს გულშემატკივრებსაც. ну, შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ თონა ეს ბავში ცოტა ესეთი არის და შემიძლია, ну, თქვა რომ გავყოთ კატეგორიები, არის სპორტსმენი, რომელიც უფრო მალე წიფდება და უფრო ახლოს არის ჭაბუკების შედეგებთან და არის სპორტსმენი, რომელიც უფრო ხანგრძლივად და გრძელდება მისი ზრდა და უფრო მომავლის მოჭიდავეთ ითვლება. აი ამ კატეგორიას მიეკუთვნება სწორედ მირიან მაისურაძე. მაგრამ მიუხედავად ამისა, ბავშვმა ყველაფერი გააკეთა, როგორც მომზადების პერიოდში, ასევე შეჯიბრზე.
და ჩადოდა თავისი მაქსიმუმი გამოვლინა გუშინ. ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ თქვა თან პირველ შეხვედრაზე როგორი იყო და მაშინერი რაღაც ფსონი ალბათ გააკეთეთ ამ ფალავნის სასარგებლო, თუმცა ვიდრე უშუალოდ ამ დეტალებს გავიხსენებთ, დავით მოდით შეაფასეთ პირველი დღე. საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო რომ სპორტის ახალ სასახლეში ორჯერ აჟღერდა საქართველოს ჰიმნი 50 კილოგრამში და 54 კილოგრამში გიორგი შოთაძე და ლერია ბულაძე გახდნენ ჩემპიონები. თან აღსანიშნავია ისიც რომ შოთაძე ევროპის მოქმედი ჩემპიონის რანგში გამოვიდა უკვე ხალიჩაზე და იბრძოლა და კიდევ ერთხელ დაამტკიცა რომ წლის გმირია. კი, რა თქმა უნდა, გიორგი შოთაძე არის 2000 წელში დაბადებული, მას კიდევ ჭაბუკებში აქვს ერთი მომდევნო წელი. რაც შეეხება მან ევროპა წელს მოიგო, ასევე ლერია ბულაძე არის ზედაწონაში ევროპის პრიზიორი. ესევე წელს მოქმედი პრიზიორი იყო, უბრალოდ მან წონა დაიკლო, რადგან ჩვენს ქვეყანაში იყო და მეტი პასუხისგებლობა აიღეს ბიჭებმა თავზე და დაიკლო დაბალ ზონაში. და რაც დაგვირგვინდა იმით, რომ გახდა მსოფლიო ჩემპიონი. რაც შეეხება სპორტის სასახლეს, ჯერ მინდა აღნიშნო ის, რომ ძალიან მაღალ დონეზე იყო ჩატარებული თვითონ შეჯიბრი, ორგანიზება იყო მაღალი დონის, როგორც სასტუმროები და ასევე დარბაზის შეჯიბრის ჩატარების ფაქტორა, მაგრამ ერთი რაც გულის დასაწყვეტი იყო ჩვენთვის მსვლელებისათვის, არ შემიძლია რომ არ აღნიშნო, უნდა ვთქვა ის, რომ პირველ დღისით, როცა ლერია ბულაძე და გიორგი შოთაძე ჩემპიონები გახდა, იქ შეიძლებოდა კიდევ 63 ზონ კატეგორიაში მედლის აღება და 58 ზონ კატეგორიაში მედლის აღებას, იქაც მოქმედი ევროპის პრიზიორები ასპარეზობდნენ, მაგრამ ჩვენ როგორც მასპინძლები თვლით, რომ და წვრთნელები თვლით, რომ ძალიან არაობიექტურად მოგვექცა იმ შემთხვევაში კონკრეტულ გადამწყვეტ შეხვედრაში მსაჯები, სადაც შეიძლებოდა ძალიან თავისუფლად, ძალიან მართებლივი იქნებოდა, რომ ჩვენ სპორტსმენებს გაემარჯვა იმ შეხვედრაში, მაგრამ საჯების რაღაც სხვანაირ შეხედულება, არ ვიცი როგორ ანაირად, ძალიან უკმაყოფილოები ვიყავით იმით, რომ შედეგი ფაქტიურად მედლები დავკარგეთ. ანუ შეიძლებოდა ვთქვათ მინიმუმ ბრინჯაოს მედლისთვის. რა თქმა უნდა, ორი მედალს ვარაუდობდით და გეგმავდით ჩვენ წვრთნელები ამ ხუთი წონიდან პირველი დღისით, ვინც იასპარეზეს, და ასევე ყველა ძალიან კარგი ბავშვები არიან, ძალიან კარგი მომზადებულები იყვნენ სულ ყველა, ძალიან. უბრალოდ უნდა აღვნიშნო ერთი ფაქტი, რომ ზოგისთვის ცეხან გიორგისაც ეუბნებოდი, ზოგისთვის კარგად მოქმედებს ის, რომ სახში ჭიდაობს და მსოფლიო ხელა დიდი ჩემპიონატი ტარდება შენს ქვეყანაში და უფრო შემართებით არის და უფრო სხვან მობილიზებულია, ზოგისთვის არის რომ პირიქით აი ეს ამხელა პასუხისგებლობა და ამხელა მაყურებელი და აი ესეც უფრო ქთუნავს და უფრო ვერაკეთებს განწყობას. უბრალოდ ეს დაგვემართა ჩვენ მეორე დღეს, სადაც იქაც გეგმავდით რა თქმა უნდა მედლებს, მაგრამ თითქოს აი ერთნაირად წავიდა მთელი ხუთივე სპორტსმენის შეხვედრები. თითქოს აი ყველა რაღაცნაირად არა თავისი, არა ის, რომ მთელი წელი უყურებ და ვიცით ვინ რას ჭიდაოს, ვინ რას აკეთებს, ვინ რა დონეზეა მომზადებული და რა შედეგს ვარაუდობთ ზონაში, არამედ კატასტროფა, სულ სხვანაირად, სულ არა ბუნებრივად იჭიდავეს და ყველა ბავშვის კითხვა, ანუ მე რო დავსვით უსელემა, რომ აი ბიჭებს, აი რატო ის გამომზადებულები ძალიან კარგად ხართ, ყველაფერი მწყობში ხართ, სუნთქვა და აღლილობა, სულ ყველაფერი აბსოლუტურად და უბრალოდ აი სულ ყველა ერთდროულად თქვენს, რომ აი ძალიან განვიცდიდით. ანუ უკვე დგება ის ეტაპი, გიორგი, რომ აი ამ თაობის ჭაბუკებთანაც კი ფსიქოლოგმა რაღაც დოზით იმუშაოს. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ და მივესალმები საერთოდ ესეთ გადაწყვეტილებას, თუ ფსიქოლოგი ჩაერთვება სპორტსმენების მომზადებაში, თუმცა მინდა ვთქვა, რომ არ ვაკლებთ ჩვენ ამ ხრივ მუშაობას, მიუხედავად და გარდა იმისა, რომ ფიზიკურად და ტექნიკურად თუ ტაქტიკურად იქნება ხდება მათი მზადება, ასევე ფსიქოლოგიური უხეშად რო ვთქვა, გაკვეთილები გვაქვს ხოლმე, რა რომ გვინდა რომ ცოტა მეტი რწმენა ჩაუსახოთ ჩვენ სპორტსმენებს. ამ მიმართულებით გარკვეული პრობლემა არსებობს. რატომ აი თქვენ როგორ თვლით? უფრო ნაკლებად თავდაჯერებულები არიან და უჭირთ ამ გამარჯვების რწმენის მოპოვება თუ? აბა ეგ მომენტია, რომ უფრო ნაკლებად თავდაჯერებულები, ნუ ამისი მიზეზები არსებობს, რა თქმა უნდა. და ბევრი მიზეზი არსებობს ამისი, მაგრამ ნუ ვფიქრობ, რომ რაღაცა ამ მიმართულებით არის საშუალება ვიმუშაოთ, რომ უფრო მეტი რწმენა მიეცეთ ჩვენ ბიჭებს.
და ტრასით თქვენ თქვენ დიახ. ა მე მაქრი ვიტყვი იმას რომ მე ვფიქრობ რომ ხედავთ ისა რომ ჩვენ ხალხს ჭაბუკთან აკრებით ეს არ არის ჩამოყალიბებული დასრული ადამიანები ასაკიდან გამომდინარე ვფიქრობ რომ ეს პრობლემა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ხდება ვიდრე დაუშვათ დასრული და ჩამოყალიბებული სპორტსმენის განწყობა და თავის ფსიქოლოგია მაინც ისეა თუ ასე უკეთებს თავის სავს რაღაც შემართებას, მაგრამ ჭაბუკი მაინც ასაკი 15-16 წელი მათ უჭირთე ამის გაკეთება, რომ თავიანთ თავში ჩაიდონ და იმაში რომ მათ შეუძლიათ უფრო მეტის გაკეთება და უფრო მეტი რწმენა, რაც უფრო შემართები და რწმენით იქნებიან, მე ვფიქრობ, რომ ჩვენაირი ნიჭიერიერი საერთოდ არ არსებობს. ხოდით კიდევ დიახ ძალიან თქვი. მაგ კიდე ერთი ფაქტორი ემატება რა და რაც ჩვენ საწინააღმდეგოდ მუშაობს როგორც ჭაბუკებში ასე ახალგაზრდებში. კარგად ყოველს მოეხსენება რომ ჩვენ ქვეყანაში ეს გადაზრდის პრობლემა რაც იყო ეს არის გადაწყვეტილი ანუ იმ ხრივ სწორად რომ არავინ აღარ ეკეთებს საბუთებს და შიდა პრობლემა აღარ არსებობს თუმცა ჩვენ ხვდებით გარეთ ამ პრობლემებს ძალიან ხშირად არის საგრძნობი ეს და თვალსაჩინო. ძალიან საგრძნობია და მე გეტყვით ეს რაში გამოიხატება. ხა ჯერ ერთი ამ ასაკში დაწყებული 16-დან 20 წლამდე, 18 წლამდე, 19 წლამდე, როცა არის ასაკში სხვაობა 2-3 წელი და ამასაც არ ჯერდებიან და აქვთ 4-5 წელი გადაკეთებულები სპორტსმენებს. ძალიან რთულია რა ფსიქოლოგიურად ისე ხარო, შეიძლება არ იყოს ისეთი პერსპექტიული მოჭიდავე მომავალში, მაგრამ ფსიქოლოგიურად ისე მყარა დგას რომ უკვე ძალიან რთულია იმასთან ჭიდაობა ამ ჩვენი პატარა სპორტსმენების. ნუ ხა მე არ ვიცი ამ პრობლემას როგორ უნდა ჩვენ ამ პრობლემას ვერ შევებრძოლებით აქედან ჩვენ ამ ჩვენზე არ არის დამოკიდებული ერთადერთი თუ ის იქნება მოგონილი და რასაც გაწლებია უკვე საუბრობენ რომ თუ როგორც დოპინგ სინჯის აღება ხდება თუ ეს რაღაცა შემოვა რომ შეიძლებოდეს ზუსტი ასაკის გამოვლენა ალბათ ეს იქნება ჩვენთვის ფიქრობ რომ ძალიან უფრო ბევრად წინ წაიწევენ და უფრო შედეგი უფრო გაურმაგდება და გასამაგდება ვიდრე ახლა არის რა. მოდით კიდევ ერთხელ გაიხსენეთ თქვენ თქვენი შეგირდის ასპარეზი ფაქტურად ფინალამდე მან ისე იჭიდავა რომ არანაირი თქვათ ეჭვი არ არსებობდა ფაქტურად წმინდა გამარჯვებები საკმაოდ თავდაჯერებული იყო მიუხედავად უკრაინელ გიკასთან თქვათ 3-2 შედეგისა მაინც ეს თავდაჯერებულობა იგრძნობოდა ფინალში უბრალოდ ძალიან ბევრი იყო ეს და დიდი იყო ეს პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ 11-9 ეს ის შედეგია, როდესაც აი ფაქტორად ბოლო წამამდე და ბოლო ამოსუნთქვამდე ბრძოლობ. თქვენ ეგნებავთ ბოლო ფინალურ შეხვედრაზე ვისაუბროთ თუ მანამდე? დიახ, კი ბატონო, მთლიანად შევაფასოთ, კი ბატონო და ფინალიც აი გამოყავით. Ну, ეხა პირველი შეხვედრა იტალიელთან ქონდა, იქ სუფთა გამარჯვებით გამარჯვა, მიუხედავად იმისა, რომ პირველ მეტოქეზე უფრო რთული მეორე იყო და უფრო რთული კიდე მესამე შეხვედრა იყო და უფრო ძლიერები იყვნენ ისინი. მოგეხსენებათ პირველი შეხვედრა ყოველთვის შეჯიბრი ცოტა უფრო რთულია, სანამ ყველაფერს გაივლი, სანამ ადაპტაციას გაივლი. ამხელა დარბაზში, ამხელა ხმაური წეგან ბატონმა დავითმა აღნიშნა საკუთარ ქვეყანაში ზოგისთვის არის კეთილების გეხმარება, ხო, მაგრამ პლუს ამას არის კიდე ისე დამატებითი დატვირთვა, ხო, რაც პროგრამას. Ну, რა თქმა უნდა, შეხვედრიდან შეხვედრამდე მინდა ვთქვა, რომ აღინიშნებოდა ამ ბავშვის უფრო გახსნა და უფრო თავისუფლება რა. რაც ისახებოდა შედეგებზე. ხა მეორე შეხვედრაზე რაც უკრაინელთან შეიძლება ვთქვა, ფცირი ანგარიშით თქოს 3-2, მაგრამ დამაჯერებლად და ისე აკონტროლებდა შეხვედრას ბოლო წამებზე კიდევაც შესული იყო შეტევა. შეეძლო დაესრულებინა, მაგრამ იმის გამო რომ არ ჩათვალა საჭიროთ რომ გაერისკა დააფიქსირა იმ პოზიციაში, დაზით რთულ პოზიციაში დააფიქსა და გაიყვანა ის ბოლო წამები მირიანმა. შეეხება მესამე შეხვედრას ამ გრუპაში ჩვენ გვყავდა ერთ-ერთი ფავორიტი თურქი სპორტსმენი იყო, ვინც მოიაზრებოდა ერთ-ერთ კონკურენტად. მაგრამ სომეხმა სპორტსმენმა ესეთი ბრძოლაში დაამარცხეს თურქი. და სომეხთან უკვე ძალიან დამაჯერებლად იჭიდავა მირიანმაზე და მინდა ვთქვა რომ შეხვედრიდან შეხვედრამდე უფრო ფორმა შედიოდა რა, რო ვთქვა ესე არის ხოლმე ძალიან ხშირად ყოფილა ეს შემთხვევა. რაც შეეხება ფინალურ შეხვედრას. Ну, ეხა მე არ ვიცი ჩვენ ვიყავით დარწმუნებულები ჩვენ ძალებში, როგორც მე ასევე მირიანი. შეიძლება ვიღაცების, შეიძლება მაყურებლების ზოგისთვის ვსუფევდა ის აზრი, რომ
რთული იქნებოდა ამ მეტოქის გამარჯვება. მართლა რთული იქნება, იმიტომ რომ ძალზედ კარგი სპორტსმენი იყო და ძალიან რთული მეტოქეები ჩატოვა გრუპაში ამ ბიჭმა ჯგუფში და ამოვიდა ფინალურ შეხვედრაზე. მაგრამ მე მინდა გაუსვა ხაზი ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორს და მომენტს, რაც არ უნდა კარგად იყო მომზადებული, რაც არ უნდა ტექნიკას ფლობდე და რაც არ უნდა იყო ძლიერი, თუ ფსიქოლოგიური სიძლიერე აკლია სპორტსმენს, არაფერი არ იქნება. ზუსტად ამ ფაქტორში მირიანი ძალიან მაღლა დგას თავის წინააღმდეგებთან. ზუსტად ამის ხარჯზე იყო, რომ ესე გამართულად წარმართა შეხვედრა და ესეთ რთულ ბრძოლაში ესეთი რთული მეტოქე ესეთ დამაჯერებლად დაამარცხა. თქვენ ფაქტიურად ადევნებდით ამ შეხვედრას თვალს და პარალელურად აი მთელი შეჯიბრის განმავლობაში იყავით შემფასებელი, როგორც ჭაბუკთა ნაკრების მთავარი, ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი. ანუ როგორი თაობა მოდის, თაობა, რომელიც ხვალ უკვე თქვენს ნაკრებში უნდა მოვიდეს? მიუხედავად იმისა, რომ მთელი ეს დღეები ჩართული ვიყავი პროცესებში, როგორც სპორტსმენი, თუ გეხსენებათ, როცა ჩენი სპორტსმენი ჭიდაო შენი მოსწავლე, მარტო ლეივზე გასულის დროს არ ხარ ჩართული და ის 4 წუთი არ არის, მთელი დღის მანძილზე მასთან ერთად მუშაობ, თქო. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ვახერხებით რაღაცა დოზით გადაგვეულო თვალი ჭიდაობებისთვის, ამ სპორტსმენებისთვის. არიან ძალიან კარგი ბავშვები მოდიან. კარგი ახალგაზრდობა და კაი თაობა იზრდება. თუმცა არის გარკვეული პრობლემები, უფრო გლობალური, ვიდრე შეიძლება ჩანდეს და ვინმე მიცოდეს. ძალიან რეგიონებში ალბათ უფრო ეს პრობლემა და ამის მიმართულებით ალბათ საჭირო იქნება რაღაცა გარკვეული ზონების მიღება და მუშაობა, იმიტომ რომ ძალიან დიდ წონებს იკლებენ ჭაბუკები შეჯიბრებზე და მაშინ, როდესაც უკვე ისინი გადმოდიან ახალგაზრდებში, ჩვენ ფაქტიურად გამოწურულ ბავშვებს და რესურს ამოწურულ ბავშვებს ვიღებთ, რომლებსაც წლები ალბათ რეაბილიტაცია ჭირდება. 8 და 10 კილოს რო სპორტსმენი დაიკლებს ამ ასაკში, მოგესალმებით. ესე და როგორ ფიქრობთ, რა არის გამოსავალი, რომ აი ეს თაობა ასეთი რესურს ამოწურული არ იყოს და რაღაცა ეს გადანაწილება მოხდეს ძალების? მე ვფიქრობ, რომ მწვრთნელებმა, პირადმა მწვრთნელებმა ცოტა უფრო მეტი პასუხისგებლობა თუნდა მიუდგნენ და მოეკიდონ ამ საკითხს, იმიტომ რომ მე ვიცი რა არის, არც იწება კადეტები და ახალგაზრდები და არც მთავრდება. ამით რა მთავარია ეროვნულ გუნდში, დიდებში გააკეთონ შედეგი ისეთი, რომელიც მართლა ისტორიას დაწერდა და სამახსოვრებელი იქნება. და მე არ მგონია, რომ უღირდეთ მათ ეს შედეგები, აი მისოთ, რომ ბავშვები დაუყოთ და მშობლებსაც უფრო მეტი ალბათ სჭირდებათ რა, ჩართულობა გამოაჩინონ, რომ თავის შვილებს ესე ჯანმრთელობა არ დააკარგინონ და ხელა წონის კლება. მე არ ჯობია ბავშვი გაიზარდოს სწორად და მე როცა დრო მოუვა იმ შედეგის კეთების და მაშინ გააკეთოს, ვიდრე აქ ამოწუროს თავის რესურსი და მე მომავალში უკვე აღარაფრის თავი აღარ ქონდეს. დავით, როგორ არის მდგომარეობა თქვენს გუნდში? ჩვენს გუნდშიც ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, ეხა გიორგი მრაზეც ისაუბრა, სრულიად ვეთანხმები იმას, რომ ჭაბუკთა ნაკრები არის ძალიან გასაფრთხილებელი და მოსაფრთხილებელი. იმ თვალსაზრისით, რომ ჭაბუკები ძალიან ექვემდებარებიან მწვრთნელებს და ძალიან ექვემდებარებიან მშობლებს. რასაც ეტყვის მწვრთნელი და მშობელი, გააკეთებს ბავშვი იმას. იგივე საუბარი მაქვს წონის კლებასთან, რომელიც ძალიან წინააღმდეგი ვარ მე თვითონ პირადად და ჩვენი წვრთნელთა შტაბის უყველა, იმიტომ რომ ბავშვი როდესაც დაიგლებს 7-8 კილოს წელიწადში თითქმის რამოდენიმეჯერ, ის ბავშვი ფაქტიურად უკვე ჩვენ ვტოვებთ ჭაბუკთა ნაკრებში და იმის იქით გზას და გასაქანს და წინსვლას აღარ ვაძლევთ. ეს თუ არ გაითავისა ყველა წვრთნელმა და მათ შორის მშობლებმა, ხო არაფერი არ გამოვა, იმიტომ რომ როგორც გიორგი ამოს, ახალგაზრდებს თუ არ მივაწოდეთ ის ჯანმრთელი თაობა, ის კარგად მომზადებული და თან ჯანმრთელი თაობა, ახალგაზრდები ფიზიკურად ვერ მიაწვდიან დიდების ეროვნულ ნაკრებს უკვე კარგ სპორტსმენებს. თუ ამ ჭაბუკებში არ ჩაიყარა ის საფუძველი და ფუნდამენტი იმისი, რომ სწორი აღზრდა მოხდეს ბავშვებში. სწორ აღზრდაში გულისხმობ სწორი ვარჯიში
და რა თქმა უნდა წონის კლების ძალიან დიდი წინააღმდეგი ვარ. ჩვენ ჭაბუკებში ხო აქ შემთხვევა ისეთი რომ თვითონ შობლები ითხოვენ რომ ბავშვმა წონა დაიკლოს. მოდი ამ შობლები როცა წვნელები წინააღმდეგი ვართ, აი რატო? და იყო ისეთი რაღაცა რომ გამონათქვამებიც კი რომ აი ჩემ შვილზე ეხა მე უფრო გული მდგივა თუ მას ანუ წვნელს ულისხმობენ ამაში და ეს ძალიან არასწორი და მცდარი აზრია, იმიტომ რომ არ შეიძლება ეგ რომ ბავშვმა დაიკლოს 7 კილო, 8 კილო, 9 კილო და იმას მერე მოვთხოვოთ შედეგი. თუნდაც შედეგი გავაკეთოთ, ეს ნიშნავს იმას, რომ სამომავლო საქმეს ვაფუჭებთ. იმ საქმეს ვაფუჭებთ, რაც უფრო დიდი და უფრო მნიშვნელოვანია სამომავლოდ. აი როგორ ეთქვათ ეს მზადების ეტაპები და მოდით კიდევ ერთხელ გაიხსენეთ, როგორ მოვიდა გუნდი მსოფლიოს ჩემპიონატამდე. Ну ჩვენმა ნაკრებმა ჭაბუკთა ბერძნულ რომაულ ნაკრებმა გაიარა 11 შეკრება წელს. ძალიან ბევრი შეკრება გავიარეთ, ეს ბევრად ითვლება უკვე 11 შეკრება წელიწადში, იმიტომ რომ თითქოს თქვენ დროს რო ყოფილიყო 11 შეკრება თითოეულ თქვენგანს რო ქონოდა. ერთხელ შეწყობა, თათ ჩვენ დროს თათ არისო, მაგრამ ეხლა მართლა ძალიან ბევრი შეკრება გავიარეთ, ბევრი შეჯიბრებები გავიარეთ, ეტაპები რომ მივსულიყავით ევროპის ჩემპიონატამდე მზადყოფნაში და ასევე მსოფლიო პირველობისთვის მზადყოფნაში რომ მივსულიყავით. Ну и ხდება ქონდა ფიზიკური შეკრება, სადაც ფიზიკურად ვიტურთებოდი, ქონდათ ასევე ტექნიკური მომზადების შეკრებები და შედეგით სახეზია, მე ვთვლი რომ ძალიან კარგი შედეგია ესე პატარა ქვეყნიდან, როგორიც არის ჩვენი ქვეყანა საქართველო, რო ორი ოქრო, ბრინჯაო, ვერცხლი და ასე შემდეგ და მით უმეტეს კიდე აგერ თავისუფალ სტილში და საერთო ჯამში 3 ოქრო და 2 ბრინჯაო. და 3 ოქრო ამ პატარა ქვეყნიდან ჭაბუკთან ნაკრებიდან მე ვთვლი რომ ცოტა არ არის. და ძალიან კარგი შედეგია და რა ვიცი. მით უმეტეს როცა ეჯიბრები ამ ხელა ქვეყნებს, ხო როგორც რუსეთი, ირანი. და ანუ მოდით აი ისინი შეაფასეთ გიორგი, თქვა ჩვენი მეტოქეები ძალიან დიდი იყო სხვაობა ჩვენსა და მათ შორის. თუ ჩვენ აშკარად მაინც აი ფავორიტთა რანგში მოვიაზრებოდით, ისევე როგორც თქვენ დროს ქართველი სადაც კი გამოდიოდა, ყოველთვის მას ფავორიტად ასახელებდნენ. ნუ ცითრაშე საქმე ყოველთვის შესაფასებლები არიან და ყოველთვის აფასებენ ჩვენ სპორტსმენებს, რომელსაც შეძგინდა იყო ნახშულობა არ აქვს და გასათვალისწინებლები არიან ყოველთვის. Ну, იყო გუნდები, რომლებსაც რომელი ქვეყნის წარმომადგენლებიც ჩანდნენ, მაგრამ ის არის, როცა საქმე ეხება ესე მოზარდებს და საერთოდ ყოველთვის არ არის აუცილებელი, რომ იყოს ჭაბუკები, არც ახალგაზრდები და არც დიდები. თუ არის მონაწილე 10-10-დან 10 ყველაზე მაგარი ვერ იქნება. იქ რა თქმა უნდა ყავს ლიდერები გუნდში, იქნება როგორც ჩავარდნა, რომ ისე როგორც ვინმე იქნება გამორჩეული. მე ამ ვერ ვიტყვი იმას, რომ ჩვენი სპორტსმენები ვინმეზე ან ერთი თავი დაბლადგანან, ან იმის შანსი არ ქონდა რომელიმეს, თუნდაც გუშინდელ დღეს რომ ვერ გავიდოდნენ ფინალში და რაღაც უკეთეს შედეგებს ვერ გააკეთებდნენ. რაღაცა პატარ-პატარა მომენტები და ფაქტორებია, რაც მოქმედებს და ისეთ გადაიხვეწებიან, ეხა 15-16 წლის ბავშვები არიან და ესე ყველაფერი ერთი დღით არ ხდება. მოდით აი ფაქტურად გადაცემის დაწყებამდე დავითთან საუბრობდით იმ დეტალებზე, როდესაც ყველა ვარჯიშზე აკონტროლებდით თქვათ მირიანს რა როგორ იყო ეს თქვენი გაცნობის ეტაპი, როდესაც ერთობლივი მუშაობა დაიწყო? მე და მირიან შორის მირიანი ჩემთან მოხდა 2 წლის უკან 60 კილოგრამს იწონინდა ეს ბიჭი. შეკრებაზე ჩამოიყვანეს ჩემთან. Ну, машина თუ აღნიშნე და ეხა ეს ბავშვი თან გამოირჩევა, ძალიან დისციპლინირებულია. ყველა სიტყვა მისთვის არის. ანუ არ ჭირდება არაფერზე გამეორება და ის დავალება, რასაც მისცემ, ის გამორიცხულია, რომ ის დავალება არ გააკეთოს, რა. ყველაზე მთავარი რაც არის კიდე და რაც სპორტში ძალიან დასაფასებელია, ეს არის ხასიათი, მებრძოლის სული. და ყველაზე კიდე ერთი ხაზგასასმელი ფაქტორი არის ცივსისხლიანობა, რომელიც ამ ბიჭს ახასიათებს და მე ვფიქრობ, რომ ეს მაძლევს მე ამის ამბიციას და ამის იმედს, რომ ეს ბიჭი ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ძალიან ისეთი დიდი სახე იქნება და ჩვენი ქვეყნის სიამაყე იქნება ახალ მომავალში. საკუთარ თავს პოულობთ ხოლმე, როდესაც თქვათ ვარჯიში მიდის და რაღაც შედარებებს აკეთებთ, მე ესე ვაკეთებდი ან რაღაცა მსგავსებებს ეძებთ მაშინ? ეგეთ არის ის, რაც მე გაკეთებული მაქვს და რაც მე გავლილი მაქვს, იმას ყველაფერს ვაკეთებინებ. და რაც ფიქრობ რომ მე დამაკლდა და არ გამიკეთებია, იმასაც ვაკეთებინე. რა თქმა უნდა, ხან ბავშვი მსგავსებასაც ხედა.
მსგავსებასაც ხედავ, იმიტომ რომ ილეთები რომლებიც მქონდა მე დაუშავდა კარონკებს რო ეძახით, თქონა ყველაფერზე მუშაობდა. ნიჭიერია ძალიან, ითვისებს ყველაფერს კარგად და მონაცემები აქვს კიდე ძალიან კარგი, იმიტომ რომ სიგრძე ხელები აქვს და კიდურები, ყველა ილეთს გაკეთება შეიძლება, რაც შეიძლება მოვიგონოთ და არსებობდეს ჭიდაობაში. ნამდვილად საოცრად ისეთი მეტყველი ბიჭია თავისი მზერით და მიგიზიდავს და გიპყრობს რომ გულ შემატკივრო და უკომაკოთ. სიდინჯე როგორი აქვს? კი, გას უწურქმევს, გას ნამდვილად. დავით, ეძებთ ხოლმე თქვენ შეგირდებში მსგავსებას. იყავით ყოველთვის ცელკი, ყოველთვის გამორჩეული, ეხაც ვერის ვენეთ სტუდიაში მე ჩვენი მსვენელის გასაგონად უნდა თქო, ვინც თვალს გვადონებს ინტერნეტით, კი ბატონო. და მე წუნება, მაგრამ აი მაინც იყავით ყოველთვის გამორჩეული. რა არის იქი ახლა ნაკრებში, ვინც ხვდება ჩვენთან, თითქმის ყველას ამ ცდილობ რო რაღაცა ჩემი, რასაც მე ყველაზე კარგად გამომდიოდა და ვაკეთებდი და უშუალოდ ის ვაძალებ და მივაძალო რო ის გააკეთოს. ახლა ბევრს გამოძდის, ბევრს უკეთესად გამოძდის, ბევრს არ გამოძდის რა, მაგრამ მე ვფიქრობ ყველა სპორტსმენის ალბათ ის არის რომ თავისი რაღაცა ყველა იმ მოსწავლეში ჩადოს და რაღაცა თავისი წარსული ჭიდაობიდან თუნდაც ესე რომ ვთქვა, რომ რაღაცა დაინახოს. დაინახოს, ხო, რა, მე ისე მგონია. მე ვწდილობ ყოველ შემთხვევაში, რომ რაც ვიცი, მაქსიმალურად სულ ყველაფერი ბიჭებს გავუზიარო და ვასწავლო. დღეს აი, როდესაც ხართ უკვე მწვრთნელები, გაქვთ ეს განცდა, რომ უფრო მეტი შემეძლო, გიორგი? აი, როდესაც ფიქრობთ და იხსენებთ და ალბათ ყოველწამერად გაქვთ ეს შედარებითი მომენტი. ის ძრახში რაც მოდის ეს მომენტი, ჩემთან ხა ამ ბოლო პერიოდში რაც უკვე მწვრთნელობას მოკიდე ხელი, გუშინაც ვიძახდი მეგობრებთან ერთად, რა. მე რომ ჭიდაობის პერიოდში ერთი წელი მწვრთნელად მემუშავა, ალბათ ძალიან ბევრი რამე უფრო უკეთესობისკენ შეიძლებაოდა ჩემ ცხოვრებაში, რა. თუნდაც იმ ასპარეზიტოს, იმიტომ რომ ჯერ ფსიქოლოგიური მომენტი სულ სხვანაირად არის ყველაფერი და სხვა ხედვა გაქვს რა. დამხელა განცდაც არ ქონა, როცა ჭიდაობდი თვითონ, ვიდრე ახლა მოსწავლეებს. ეს განცდა რაც ახლა ჩვენ წურთნელობაში უკვე გვაქვს ეს განცდა, ეს რომ ქონოდა ერთი წლის მანძილზე, აი ერთი წელი ვერ ვიჭიდაობდი რა. ალბათ ერთ წელში გამოვიწურებოდი, იმიტომ რომ ძალიან ისეთი შარი და ამბები ნერვები მეაქვს და თუმცა ალბათ მაინც არის ეს განცდა, რომ აი იმ ურთულეს პერიოდშიც მართლაც ძალიან ბევრი მოახერხეთ თითოეულმა თქვენგან, მაგრამ როდესაც გუშინ დავგეგმეს გადაცემა და წამიერად დავფიქრდი, თვალწინ გაერბინა აი ძალიან ბევრმა ეტაპმა ჩემი და თქვენი ცხოვრების, როდესაც აი ფაქტიურად ძალიან ბევრი პრობლემის მიუხედავად მაინც მიდიოდით და ყველგან გამარჯვებულები იყავით. არის ეს მომენტი, როდესაც გაქვს ეს შედარებითობის განცდა? როგორ არის, ყველგან გამარჯვებულები ვერ ბრუნდებოდით ისე როგორც გინდოდა, რა თქმა უნდა, ყოველთვის ყველგან. თუმცა იმ რეალობიდან გამომდინარე, ნამდვილად ყველგან გამარჯვებულები, ყველა შეჯიბრიდან გამარჯვებულები ვიყავით. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, რომ ესე გაფასებ და ჩვენთვის ყოველთვის იყო ხოლმე დამატებითი სტიმულია ეს ჩვენი გულშემატკივრის სიყვარულს და სითბოს რო გზონდით, ყოველთვის უფრო გაძლიერდება ეს ყველაფერი. შედარება რა შეიძლება გავაკეთოთ, იცით? ის რასაც ვაკეთებდი ჩვენ, მე ეხლა ამ ეტაპზე უკვე აშკარად ვგრძნობ იმას, რომ იმაზე უფრო დიდ საქმეს ვაკეთებთ ეხლა ჩვენ და იმაზე უფრო დიდ საქმეს შეუდექით, იმიტომ რომ ჩვენ ზრდით და ვქმნით ახალ ჩემპიონებს, რომლებიც იქნებიან ჩვენი ერის და ჩვენი ქვეყნის სახეები და ღირსება. ძალიან ბევრი რამე, მე არ ვიცი ხა ეს, შეიძლება ვინ ცოტა შორს არის ამ სფეროდან კარგად ვერ გაიგოს, რასაც ვიძახი, მაგრამ ვინც იცის, მიხვდება. ძალიან დიდ მონაწილეობას ვიღებთ იმაში, რომ ჩვენი ქვეყანა გაიცნოს მსოფლიომ რა და დაგვაფასონ შესაბამისად ჩვენი ჭიერებით. ძალიან რთული იყო დავით აი ამ გადაწყვეტილების მიღება, რომ მწვრთნელობა დაგეწყოთ და რამ გიბიცგათ ამისკენ? სიმართლე რომ გითხრათ, მწვრთნელობა საერთოდ არ გეგმავდი და არ ვფიქრობდი. მაგრამ არ შევიზია რომ არაღუშნო ცნობა დამაწყებია, უფრო ბეგი დარჩია საქართველოს ეროვნული ნაკრების უფროსმა მწვრთნელმა. მან ესე შემთხვევით მთხოვა უბრალოდ შეკრება და წამოყევი და ესე ჩუმად ნელა-ნელა შეჰომაპარა.
და დავრჩი უკვე იმდენად მე თვითონაც რა იცით ეხა არ არსებობს მოჭიდავე რომელსაც ნოსტალგია არ კონდეს თუ როდესაც დაანებებს იმ აქტიურ სპორტს ნოსტალგია მქონდა მე ახლოს რომ მივედა უკვე ეს გამიღმავდა გამიღვივდა და უკვე ვეღარ ესე რომ ვთქვა ვეღარ მოუცილდით ხალიჩას რა და ბიჭებს და აი ამ იმას რომ ჩვენ სტიქიაში მაინტელი შეგნებული ცხოვრება გავატარეთ სპორტში და კერძო ჭიდაობაში აი აქედან შემურჩი მე პირადად წვნელად მაგრამ ძალიან მაყოფილი ვარ და გახარებული ვარ იმით რომ უბრალოდ რო ხედავ რო ჩემი საქმე რასაც მე ვაკეთებ ეს არის კარგი ერისთვის ქვეყნისთვის და კარგის მომტანი აი ამით მიხარია და მით უმეტეს კიდე როცა ყოს ესეთი თაობა რომელთან შეიძლება მუშაობა და დიდი სპორტსმენების გაზრდა ეს ძალიან სამაყოა და რა ვიცი აი უბრალოდ აი მართლაც გიორგი ამბობდა ეხა აუღწერელი გრძნობა როცა შენი მოსავლე ან შენი ნაკრების წევრი იგივე მოსავლე შედეგს აკეთებს და მით უმეტეს როცა ჩემპიონი ხდება და ჰიმს რო უსმენ თითქოს ჩვენ აი თავიდან ჩემ მე თვითონ ვიჭიდავე ვიასპარეზე და მოვიგე იმაზე მეტი განისა მაქვს რა შეგზნება და რაღაც აუღწერელი შეგზნება და რა ვიცი მე იმედოვნებთ რომ ჩვენ ახალგაზრდა ცნალები ვართ და გავამართლებთ ჩვენი ერის ქვეყნის და გავზდით არა ერთ და არა ორ ოლიმპიურ და მსოფლიო ჩემპიონებს. კონკურენცია დიდია, ვთქვათ, აი თუ კი წონით კატეგორიებს შევადარებთ, არის გაქვთ არჩევანის საშუალება. ეხა კონკურენცია სიმართლე რო გითხრათ, ჭაბუკებში დიდია, არის რამოდენიმე წონა, სადაც დიდია კონკურენცია, არის წონები, სადაც კონკურენცია არ არის. მაგრამ არის მეორე ფაქტორი, რომელიც ხელს ძალიან გვიშლის სპორტს, მაგრამ ისიც აუცილებელია, ამასაც ვაწვიცნობიერებთ ყველა ჩვენთაგანი, რაც არის განათლება. უბრალოდ ბავშვებს ჭაბუკები, რომლებიც სკოლაში დადიან, ჩვენი შეკრებები, რომელიც ემთხვევა სწავლის დღეებს, განათლების სამინისტრო ვერ ითვალისწინებს განთავისუფლებას. და ამის გამო ძალიან ბევრი ბავშვი ვეღარ მოდის იმ შეკრებაზე, ვეღარ მოდის იმ წვრთნაზე და ამიტომ რჩება უფრო კონკურენცია და მონაწილეები ნაკლებ ცოტავდება, ესე რომ ვთქვათ რა. რა ძალიან ეგერთი ფაქტორი გვიშლის ძალიან ხეს გვიშლის კარგი გაგებით უბრალოდ თუ შეიძლება რამე ისე მოხერხდეს რომ შეერწყოს ერთმანეთს ეს ორი სფერო განათლება და ის კარგი იქნება მაგრამ ამის გამო არ აქვს კონკურენცია ბავშვები ერთადენენ სკოლას ძალიან ხშირად საუბრობთ თქვა სპორტის სხვადასხვა სახეობის წარმომადგენელი აი ამ პრობლემების შესახებ გიორგი არის თქვენს ნაკრებშიც აი ეს პრობლემა ახალგაზრდებში სკოლა შეკრება კონჯარი არვა კი ჩვენთან რა შემთხვევა უფრო გამოცდების პერიოდში შეხვდება ხოლმე და გვიწეს იგივე პრობლემებს ჩვენს რა თქმა უნდა ხვდებით ნუ ჯარის პრობლემაა კიდე უფრო კიდე მნიშვნელოვანი იმიტომ რომ მე ვიტყვეს რაღაცას რა კი ის ბიჭები რომლებიც ნაკრებში არიან სამინისტროს შუამავლობით ხდება ერთი რაღაცა რომ ბიჭებს გადავადებას უკეთებენ ერთი წლის მანძილზე, მაგრამ ერთი რაღაცა ძალიან გასათვალისწინებელი სპორტსმენი, რომელიც დღეს საქართველოს პირველობაზე შეიძლება გავიდეს მესამე ადგილზე ან მეოთხე ან მეხუთე ადგილზე, როდესაც სწორად ხდება ამ ბავშვის წვრთნა და ის ბავშვი არის ნიჭიერი, ის არის პოტენციური ჩემპიონი მომავალ წელს. და როცა ესეთი კადრის შენარჩუნება ვერ ხდება დარბაში და იზოლებულები არიან ეს ბავშვები რომ წავიდნენ ჯარში, ანუ რაღაცე ლაპარაკი. ანუ იკარგება თავისთავად. ფიქრობ ცოტა უფრო კარგი იქნებოდა როცა უფრო გლობალურად გაიარონ ეს საკითხი და ვისაც ხელმწიფს ამის გაკეთება ეს პრობლემა იქნება უფრო მოგვარებული იყოს რა მეტად. აი თქვენ შემთხვევაში როგორი იყო მწვრთნელი გიორგი გოგჩელიძე? ის რა არის ძან დავით მახსენა ჩვენ მთელი ცხოვრება ბრძოლას ვართ მიჩეული ხო სულ საკუთარი ბჭვალებით რო იტყვიან საკუთარი სისხლი საკუთარი ოფლი საკუთარი ხასიათით ჩვენი ცხოვრების და გავიკვლიეთ და დღეს დავდექით ისინი ვინც ვართ ეს თავისთავად ეს ერთგვარი გამოწვევა ესეც ეს საქმე რომელსაც ჩვენ შევუდექით ერთგვარი გამოწვევა და ის რომ და დავიცაც აქვს ეს გასთა გასტილი რაც მე გუშინ განვიცადე თქმა უნდა ესეც ჩვენ საკუთარ მე საკმაყოფილებს რა თუმცა მინდა ვთქვა რომ ახალგაზრდობაში არასამი ფიქრია იმაზე რომ მე როდისმე მწვრთნელი ვიქნებოდი ნამდვილად არ ხონდა ამის სურვილი არ შეიძლება ხო სხვანაირად მეჩვენებოდნენ ან სხვა კადრები იყვნენ მწვრთნელები და სხვანაირად უყურებდი ამ ყველაფერს მაგრამ მე უკვე ბოლოსკენ რომ დავფიქრდი ყველაფერზე მე ვხედავდი იმისა, რომ
სხვა საქმიანობა და შეგვიძლია სხვა რამებიც ვაკეთოთ და საკმაოდ მეტი დრო გქონდეს და უფრო სარგებლიანი იყოს ჩვენთვის მიუხედავად ამისა. ვერ მივეცი მე ჩემ თავზე ვიტყვი, ვერ მივეცი ჩემ თავზე იმის უფლება, რომ მე წასულიყავი და რომელიმე კაბინეტში ჩამეკეტა ეს ჩემი გამოცდილება და ეს ჩემი ცოდნა, რაც 10 წლეულების მანძილზე მაქვს მიღებული ჩემი სპორტული ასპარესა და არ გადამეცა იმ ახალგაზრდა და იმ მომავალი თაობისთვის, რომელსაც ჩვენი ქვეყნის მომავალი ქვია რა. ამიტომ ეხა ამ საქმეს ძალიან დიდი სიამოვნებით ვაკეთებ და რაც უფრო დრო გადის, არავინ არ თქოს, რომ ეს რთული საქმეა და დაუფასებელია. არავინ არ თქოს, რომ ამ საქმეს შეეშვა, იმიტომ რაც უფრო ღრმად შედიხარ, უფრო მაგრად ჩაგიტვეს ეს საქმე. საკმაოდ საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება. ბევრს საუბრობდნენ, რომ საერთო ჭიდაობა ოლიმპიური სახეობა აღარ უნდა ყოფილიყო და იყო ამის საშიშრება. გიორგი, როგორ თვლით, რა მიიყვანა საჭიდაო სამყარო აი ამ პრობლემამდე? Ну, я вот кое-что вклю, что это гаморицхули эта тема. Да, это абсурдная тема, я имею в виду, чидаобис амогеба, аналитара ризо шецонили да гаморицхули сами, да, вот, потому что бევრი спортивные сахеобы эти, ну, армида хази гаусва, рагаца сигарц, арц курбадия да сами каци рому да эстреба, я, так понимаю, метквелес имазе, ро бევრად наклебат заинтересует спорта. ჭიდაობის ამოღება გამორეცხულა, მე ვფიქრობ, რომ ეს მაშინ იყო რაღაცა სიგნალი ჭიდაობის საერთაშორისო ფედერაციისთვის სიგნალი იყო, იმიტომ რომ დაკო პიროვნებაზე ფედერაციის პრეზიდენტზე იყო მაშინ რაღაცა გართულება და იმის მიხედვით. დღეს თქვა ეს წონების ცვალებადობა და ეს შემცირება თქვა დადებითი ფაქტორია, აი როდესაც ჩატარდა უკვე რიო დე ჟანეიროს ოლიმპიური თამაშები და პირველი მედლებიც აი ამ სტრუქტურით უკვე გათამაშდა. ანუ ეხლა მედლების შემცირება სჭირდება და ამცირებენ, მაგრამ ნუ ვერ იტყვი იმას, რომ ეს კარგია. როგორ იქნება დადებითი სპარიან სპორტსმენები, ვისაც ზონა აქვს დიდი ფიზიკურად და ბუნებრივად არიან უფრო დიდები და იძულებულები არიან, რომ მუდმივად ზონის ჭერაში იყვნენ, ანუ კლებაზე აღარა მაქვს ლაპარაკი, მუდმივად თავს ზღუდავენ, რომ ზონები არ გაექცეთ და რა თქმა უნდა, ბევრი აქედან და ან ჭიდაობას თავს. შენ თუ ბუნებრივად იმაზე მაღალი ხარ და იმის რესურსი გაქვს, რომ ზონა მეტი მოგემატოს და მასამეტი კონდეს, ვერ დაიკლებ, ხო? თუ დაიკლებ და იქნები 20 კილო, 15 კილოს თუ მოიკლებ, რაც ბუნებამ შენ მოგცა, თქმა უნდა იმის რაღაც იმის რაღაც იქნება, რომ იჭიდაო, ხო? ასე პატარა ტანის სპორტსმენებიც ხა იმ პერიოდში იყო, როცა ამოიღეს 48 კილო იყო, მე ამოიღეს ძალიან ბევრი სპორტსმენი და საქართველოსში ამირა აბაკიძე იყო სოფლის ჩემპიონი ახალგაზრდებში, ბიჭმა სპორტ დაანება თავი ქიდან ამიტომ. არა მგონი რომ დადებითად იმუშავოს ხები მოკლებით. რა სიტყვით დავით? აი ამ პრობლემის შესახებ. Ну, რა თქმა უნდა, ხა წონის შემცირება ნიშნავს უკვე კონკურენციის შემცირებასაც. იმიტომ რომ არის სპორტსმენი, რომელიც შუაშია, ვერც მაღლა მიდის, ვერც დაბლა მოდის, ვერ იკლებს და უშუალოდ იმ რაოდენობას, რომ შემდეგ შეძლოს ნორმალურად ასპარეზობა და არის რომ როდესაც ვერ იმატებს და იმ სპორტსმენმა რა ქნას, სადაც წონა არ ყოფნის, უკვე ძალოხნებურად ტოვებს სპორტს და მიდის და სხვა საქმეს კიდებს ხელს. ეს ძალიან ჩვენ მითუმეტეს ხა მე ჩვენ სპორტსმენებზეც ბევრია ეგეთი ჩვენს ახლა ნაკრებშიც, რომ არ ყოფნით ზოგს ზონა, ზოგს მეტი აქვს, ზოგს ნაკლები აქვს და ასევე ახლა სადაც დიდი ქვეყნებია იმათვის კიდე უარესი. Ну, მაგალითად შეიძლება იყოს აიღე კაცი ბუნებით 92 93 კილო. კილო. 85 ქვემოთ, 97 ზემოთ. საწაწ და იკლოს ყოფნის ქვემოთ ვერ იკლებს. ზევით, რა თქმა უნდა, 64 კილოს ყველა იკლებს. და იყოს მე 10 კილო თუ ყველაზე მსუბუქი. განა არ არის შესაძლებელი. შესაძლებელი 91 კილო ვიყავ, როცა 97-ში მსოფლიო მოვიგე, მაგრამ ესე ხო არ არის ყველა. ფიზიკური მონაცემიც უნდა გიწყობდეს ხელს, კი ბატონო, რა თქმა უნდა. სხვადასხვა შეიძლება, სხვა მანერა გაქვს, იმას ხომ ზოგი შეიძლება ფიზიკურობის ხარჯზე ჭიდაობს. დავით, აი ბერძნულ რომაულმა ჭიდაობამ დაკარგა ეს სანახაობრივი მხარე? რა არის იცით, ძალიან მალე ხშირად იცვლება ჩვენთან წესები. არის, როდესაც სანახაობრივიც იყო შედარებით და არის, როცა გააუარეს ეს ჭიდაობა და ეს სპორტსმენებს მოქმედებს უფრო გადაწყობა ერთი სტილიდან მეორე სტილზე და მეორე კიდევ სხვა სტილზე და ესე წრეზე სირბილით ცოტა სპორტსმენებიც ყონდებიან შედეგთან, ანუ
გაკეთების და რა ვიცი ჩვენი სახეობა ახლა მე ვფიქრობ რომ ამ ეტაპზე ყველაზე ახლა ამ წესებით მე მგონი რომ სანახაობრივათაც კარგია და რა ვიცი არ ამგონია რომ რაღაცა ისეთი ცუდი სანახაობრივი იყოს იმდრო აი ეს ყველაზე კარგად ახლა მოერგო ეს წესები რაც ახლა არის ამჟამად მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები დასრულდა ჩვენი გადაცემა და ბოლო კითხვა გიორგი თქვენ ძალიან მალე ვიზეიმებთ მილიანის ოლიმპიურ ჩემპიონობას საერთოდ ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ პროგნოზები არ გავაკეთო რა თუ წინასწარ თუმცა ეს გადაცემა საზოგადოებრივი რადიოს ოქროს ფონდში დაიდებს ბინას და მე მჯერა როდესაც ის დიდი ჩემპიონი გახდება აუცილებლად გავახსენებ დღევანდელ დღეს როდესაც მასზე პირველად საუბრობდი ჩვენს ეთერში მეთვაქნას და გმერთისნება იქნება, მაგრამ ამბიჯს აქ უკვე პირველი ნაბიჯი გადადგმული ვარსკვლავური გზისაკენ, რომელიც მას ელოდება და რომელიც მე მაგას დაუგეგმა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები გიორგი გოგშელზე და დავით ბედინაძე იყვნენ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე უკვე 22 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. Estafeta. Sportuli talk show საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00-ზე.